ცუდ თავისუფლად ეყოფა. ზედ ცეცხლიც რო ენთოს, აი ეხლა როგორც ამაზე ენთია. მით უკეთესი იქნება. ეგეც არანაირი პრობლემა არ არის რა. გარედან მუნდირში იმიტომ ეძახიან, რომ გარედან უნდა სულ დაიწვას და ქვასავით გახდეს. შეიძლება ცეცხლიც მოეკიდეს და პატარა ნაკვეჭხლები თვითონ კარტოფილმაც გაიკეთოს, მაგრამ რავი, მე ბევრჯერ გამიკეთებია ესე. ხო, ოღონდ რო უნდა რა და მერე ეგ ბეკონით ხო არ გიჭამია. ბეკონით. ეხლა ეს ჩავალაგე, აჩვენებ ანუ როგორ არის ჩალაგებული, ძმაო ალემაო. ხო და მერე უკვე დავაბეკონოთ და დავაყველით და ასე შემდეგ გავაკეთოთ. დავყველოთ. ო, დრო დავყველოთ. მოკლედ დრო უნდა რა და მოდი მოვეცადოთ. აუ ამათ კიდე პური ვაჭამოთ. კაი მეგობრებო, ეხლა ცოტა ხანი შევჩერდეთ. შეიძლება ჩაგვაღამდე, შეიძლება კი არ ჩაგვაღამდე, მე იმიტომ რომ ისეთი ნისლი წამოვიდა და ერთი საათი მაინც უნდა რა მაშინ იყოს. აი ესე რო უბერავ, მაინც გამოდის ორთქლი. აუ მოდი აქ ეს მინდა ხალხს ვაჩვენო რა. ეს არის ჩვენი ქოხის სული. ანუ მცველი რა. ცოტა დიდი ცხვირი აქვს, მაგრამ სამაგიეროდ რა ვიცი სიმპათიური.